Nakatuli. Ukwe darlils. Dzalien darlils unda damezina. Da mashinda ginakhe. Kuli gacherda. Qurebshi vikrzeni misi sichume. Xelebi gameqina da tsarqvebi gamexorda. Mere gulma mtsilavrat daiqo mushaoba imaze mtsilavrat vidre tsilis tsin. Mi vkhvdi rom vegar davitsinebdi. Vegar davitsinebdi ara akhla aramet dit khans ver davitsinebdi da agarts metsinebod. Ra gaaketa ertma shemokhedvam aseti ver mivkhvdi. Mere udabnoshi mokhvdi titkos. Ar damitsinia da albat ar tsizmari ar ikneboda upro shevigrdzeni udabno vidre sinamduleshi viqavi. Titkos araperi iqo saintereso mitovebu sitsxis oxshi varshi chatsirul dakhetkil mitsaze sanam udabnos saotsrebas arzavatsqde nakaduli patara nakaduli romelits ragatsas etsebda iseb rtkhilad da tavdaujereblad rom misi gulshematqivari mashinve da წინ გავყევი ნაკადულს და ვცდილობდი არ გამქრალიყო. უდაბნოს ქვიშას ვუტკეპნიდი გზად, შიგნით რომ არ ჩაკარგულიყო. მაგრამ უცებ გაქრა. გაქრა და წაიღო ის ინტერესი, რაც უდაბნოსთან მაკავშირებდა. გამოვერკვიე, გული ისევ ძლავრად ძგერდა, ძარღვები ისევ გამხურებოდა და ახლა პირიც გამშრალი მქონდა, რაღაც ძალიან სუსტად და უინტერესოდ ვიგრძენი თავი. დიდხანს ვიღავი ასე, დაახლოებით 2-3 დღე. თითქოს რაღაც დამთავრდა. და ვერ მივხვდი რა იყო ან როდის დაიწყო ეს დამთავრებული და მტკივნეული რაღაც. ისევ უდაბნო მეზმანა. უნდა ახლა რატომღაც იმ ნაკადულში მევიდექი რამოდენიმე დღის წინ ვიღაცას რომ ეძებდა. გულმა ისევ მძლავრად დაიწყო ძგერა, მაგრამ ახლა უკვე ისე აღარ უჭერდა მკერდს და ისე მტკივნეული აღარ იყო, როგორც ადრე. ძარღვების სიმხურვალეც ისე აღარ ხუთავდა სულს. და უცებ მივხვდი რომ ის უდაბნო მევიყავი სამი დღის წინ. იმ ნაკადულმა კი სისხლი გამიგრილა და დამსკდარი მიწა თავისით გააჭერა. მე უცებ მივხვდი, რომ ნაკადული უდაბნოში ნაცნობ სურნელს ეძებდა. მე აღმომაჩნდა ის სურნელი. მისი სურნელი მე აღმომაჩნდა და გამიხარდა, რომ ჯერ არ უნდა დამეძინა კიდევ რამოდენიმე ხანს, რადგან ნაკადულმა მიპოვა. ნაკადულმა მე.